ელაზე 7 წლის. ვსწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა და ხატ. უკვე 2 წელია ცეკვა მართვაში. მახსოვს პირველი დღე ცეკვაზე რომ მივედი. ოფებს არ მიცანე და ნერვიულობდი. მაშინ მასწავლებელი აღბეროდა, მაგრამ ახლა ცოტათი ყვერის. მასწავლებელი მაშინ ყვერის, როდესაც ბავშვები ამრაზებენ ან ლაპარაკობენ, სრულიად არასრულებენ ვარჯიშს. მერე გავიცანი ბავშვები. ამეგობრებს, მაგრამ ისინი ჩემთან ერთად მეორე ჯგუფში არ გადმოვედნენ, ისინი პირველში არიან. ცეკვაში ყველაზე ძნელი აი მოძრაობებს რო სწრაფად და დაჭიმულად რო აკეთებ, მერე შეიძლება უფრო ხეარული იყოს, მაგრამ ჩემთვის ყველაზე ძნელი არის გადმოწევები და სწრაფად რო ვაკეთებ მოძრაობებს. დანარჩენი ყველაფერი ადვილია. ჩემი საყვარელი ცეკვა თიულორი. საყვარელი ილეთია ჩარტყმა ქუსლის ჩემ. ერთხელ თბილისში მქონდა კონცერტი, მერე ბათუმში მექნება და მერე წავალ ბულგარეთში და იქ მექნება ყოველ დღე. მექნება კონცერტი, იქ ჩავალ, ერთი დღე რო გაცენება, მერე მეორე დღეს კიდე კონცერტი გვაქვს, მესამე დღეს კიდე, მეოთხე დღეს კიდე და მეხუთე დღეს კიდე და მერე წავალ. თბილისში რომ ვიყავი კონცერტზე, არაფერი არ შემშლია, მაგრამ მაინც მაშინობა. ნერვიულობდი, რამე არ შემშლოდა. ერთ ბიჭს შეეშალა ილეთი და ვერ გამოასწორა. თავარია კარ ჩარვალი არ ჩადრეს ცეკვის დროს. მე მოგვს საკონცერტო ორი კაბა, ერთი არის მთიულურის, რომელზეც ჯერ არ გავსულარ და კონცერტზე არ გავსულარ და რაჭულის კაბა მაქვს და მაგ გავედი და კიდე გავდივარ. მე მინდა მქონდეს ასეთი საკონცერტო კაბა, ვარდისფერი ქამრით და მოკლე. კაბები ძალიან მიყვარს და ძალიანაც მიხდება. მე ვარ ლამაზი და პრანჭიაკაკო. მე პრანჭები ასე, აი ადრე მაგალითად დედასთან სასმელებს ვიცმევდი და მერე სახეს რაღაცას წავისმევდი და მე დედა რომ მომდოდა და უცბად მოვიშორებდი, მაგრამ კიდე ეხლა რო გავიზარდე ტონალური წავის ერთხელ და მაგის მე აღარ წავისმევდი. მართვაში ბიჭები ცეკვავს და გოგოებიც. ჩემი აზრით გოგოები უფრო კარგად ცეკვავთ, იმიტომ რომ ბიჭები ხაზებს არასწორებენ და არასწორად აკეთებენ მოძრაობებს. მე ასევე მიყვარს ხატვა და ჩემი და დადიოდა ხატვაზე და მეც ვთხოვე და ერთ დღეს მასწავლა. მე ვიცი სახლის ხატვა, პეპლის ხატვა, კიდევ ვიცი ყვავილების ხატვა, ეკლესიის ხატვაც ვიცი. ჩანთის, მაგალითად დივანის, კიდე ვიცი ფოტოაპარატის და ლომის ხატვა. ყველაზე ძნელი ადამიანის თვალის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია წითელი და არ მეყვარს შავი. იმიტომ რომ მუქი ფერი, ანუ მიყვარდება, მაგრამ უფრო თეთრი არ მეყვარს, მაგრამ ისიც არ მეყვარს, ანუ ერთნაირად არ მეყვარს რა. ჩემთვის კომფორტულია ფლომასტერებით ხატვა. ჩემ ნახატებს მე ანუ როცა დავხატავ, ანუ კარგავ, ან დედას ვადლებ და ის მინახავს, ან საერთოდ სახატავ რბეულში ვხატავ, რომ არ დამეკარგო. ყველაზე ხშირად ჩემ ნახატებს ჩემ მეგობრებს.